დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორმა ამიდან გამყრელი ზემ პრესკონფერენციაზე უნივერსიტეტებს ონლაინ სწავლებაზე გადასვლისკენ მოუწოდა, სადაც ინტენსიური დასუფთავება და დეზინფექცია მიმდინარეობს. დროებით შეწყვეტილია სწავლების პროცესი როგორც სკოლებში, ისევე ბაღებსა და უნივერსიტეტებში. დღის ამბების გადამღებ ჯგუფთან ქუთაისში არსებული უნივერსიტეტების წარმომადგენლები ელექტრონული სწავლების სისტემაზე სრული დატვირთვით გადასვლის შესახებ საუბრობენ. მათი თქმით, თანამედროვე ციფრული მეთოდების დანერგვა სწავლებაში ეტაპობრივად აქამდეც მიმდინარეობდა. ვირუსული ინფექციების გავრცელებამ კი უბრალოდ მოვლენების სწრაფად განვითარება გამოიწვია. ჩანდა სამინისტროს რეკომენდაციებს შესაბამისად, უნივერსიტეტი მაქსიმალურად ცდილობს და მუშაობს, რომ სასწავლო პროცესის შეფერხება არ მოხდეს იმ ფონზე, როცა ფიზიკური კონტაქტი სტუდენტებთან იქნება შეზღუდული. ამისათვის ჩვენ ვიყენებთ სხვადასხვა ინსტრუმენტებს, ციფრულს, რომლის საშუალებითაც სტუდენტებს ვაწვდით სალექციო მასალებს, ვიდეო ლექციებს, დამატებით წყაროებს, რომელსაც უნდა გაეცნონ, და ამ ინსტრუმენტების გამოყენებით ვცდილობთ, რომ სასწავლო პროცესში ასე როგორც სალექციო ნაწილი, ისე შეფასებითი ნაწილი მაქსიმალურად იყოს შესრულებული და იმ ფონზე, როცა არ გვექნება ფიზიკური შეხვედრის საშუალება, არ ჩამორჩენ სასწავლო გეგმას და სასწავლო პროცესი იყოს შეუფერხებელი. თანამედროვე ციფრული მეთოდების გამოყენება სწავლებაში ეს არ არის ახალი ზოგადად. არც დასავლეთში, არც აზიაში წამყვან უნივერსიტეტები ამას აქტიურად იყენებენ. ჩვენ ამის დანერგვას, რა თქმა უნდა, პარალელურ რეჟიმში ისედაც ვცდილობდით, უბრალოდ ამ მოვლენამ დააჩქარა ეს პროცესი. ელექტრონულ პორტალზე განთავსებული არის სასწავლო კურსები, ამჟამად უნივერსიტეტის ელექტრონულ პორტალზე მოდლის სისტემაში განთავსებულია 250 სასწავლო კურსი და ამ სასწავლო კურსები მისაწვდომი არის თითოეული უნივერსიტეტის სტუდენტისათვის. ისინი არ მოწყდებიან მთლიანობაში სასწავლო პროცესს, მაგრამ უნივერსიტეტის ადმინისტრაცია მიიღებს შესაბამის ზომებს იმისათვის, რომ შეიცვალოს უნივერსიტეტში სასწავლო გრაფიკი, რომელიც მტკიცდება სასწავლო წლის დასაწყისში და ყველა შაბათი დღე ალბათ გარკვეულწილად გამოყენებული იქნას იმისათვის, რომ იმ სასწავლო კურსებში, სადაც ვერ მოხდება ონლაინ რეჟიმში ინფორმაციის მიწოდება სტუდენტებისათვის, დაინიშნოს შესამავისი ლექციები, პრაქტიკუმები, ლაბორატორიული მუშაობები და ამით აღმოიფხვრება ის რამოდენიმე სასწავლო კურსის გაცდენები, რომელიც აი ამ კორონავირუსთან დაკავშირებით ვერ ხორციელდება დღეს უნივერსიტეტში.